ადამიანის უფლებათა საერთაშორისო ნორმების დარღვევის მორიგი ფაქტები ოკუპირებულ აფხაზეთში. დე-ფაქტო რეჟიმი გალის რაიონის ქართულ მოსახლეობას ამჯერად გვარების შეცვლას აიძულებს. ინფორმაციას ორგანიზაცია სამურზაყანველ აფხაზთა საბჭოში ადასტურებენ. სახელმწიფო მინისტრის აპარატმა მომხდარის შესახებ საერთაშორისო საზოგადოება საქმის კურსში უკვე ჩააყენა. Იმის გამო, რომ საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიაზე პრობლემები არ შეექმნას, ჩვენს რესპონდენტს ინკოგნიტოდ ვტოვებთ. ინტერვიუ საქართველოს ხელისუფლების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე ჩავწერეთ. მოსაუბრე ამბობს, რომ ის ახლობლებს პრობლემა უკვე შეეხო და ქართული გვარის აფხაზური შეცვლა მოსთხოვეს. რუსეთს ეშინია ოკუპირებულ აფხაზეთში დღეს, როდესაც უფრო მეტი წილი ეთნიკურად ქართველები ცხოვრობენ, იმისა, რომ ცოტა ხანში გაჩნდეს მათი ხრივ საშიშროება, რომ ქართულმა მოსახლეობამ ბოლო-ბოლო დაბრუნებისთვის გადამწყვეტი ნაბიჯები გადადგას. ეს გალის რაიონია. რამდენიმე დღის წინ ადგილობრივმა ორგანიზაციამ სამურზაყანოელ აფხაზთა საბჭომ კრება გამართა და საქმიანობა შეაჯამა. ორგანიზაციის თავმჯდომარის მოადგილე ედიშერ ზუხბა ამბობს, რომ გალის რაიონში ქართული გვარების აფხაზური ჩანაცვლება აქტიურად მიმდინარეობს და ეგრეთ წოდებული ხელისუფლება ამ ფაქტის წახალისებასაც ცდილობს. გვარის შეცვლის მოთხოვნით სამურზაყანოელ აფხაზთა საბჭოს 2014-2019 წლებში საერთო ჯამში 900 ადამიანმა მიმართა, მათგან 400-მდე ადამიანმა აფხაზური გვარი დაიბრუნა. ჩვენი ორგანიზაცია მათ უმარტივებს შესაძლებლობას, დაიბრუნონ საკუთარი გვარი და მიიღონ აფხაზეთის მოქალაქეობა. ჩვენი მიზანი ასევე ქალაქში გავხსნათ სკოლა-ინტერნატი, სადაც პრიორიტეტი აფხაზური ენის და ისტორიის სწავლებას მიენიჭება. ოკუპირებულ ტერიტორიაზე ადამიანთა ფუნდამენტური უფლებები რო ფეხხვეში თელება აფხაზეთის უმაღლესი საბჭო საქმის კურსია. ჯემალ გამახარია ამბობს, რომ ქართველები აფხაზეთის დე-ფაქტო ხელისუფლების მოთხოვნას მხოლოდ თვითგადარჩენის გზით თანხმდებიან. მას, ვისაც არ აქვს აფხაზური გვარი, არასრულფასოვან ეგრეთ წოდებულ მოქალაქედ მიიჩნევა და შეზღუდული უფლებებიც სარგებლობს. ადამიანებს აიძულებენ ეს გააკეთონ. მე ვიცნობ ზოგიერთებს, აი ვინც ეს გააკეთა და როდესაც მე მათ ვკითხე რატომ და რისთვის და ასე შემდეგ, ის მე მეუბნება, აი შემახსენა საბჭოთა პერიოდში, თუ გახსოვს, რომ პურისტალონები ხო იყო, რომ აი რომ გადარჩენილიყავი, გჭირდებოდა პურისტალონი, რომ შენ პური გეყიდა. აი დაახლოებით ეგ არისო ჩემთვის ის, რაც მე ახლა გავაკეთებ. აფხაზეთის ეგრეთ წოდებული ხელისუფლების მოთხოვნა შერიგების და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატში ეხმაურებიან და მას ადამიანის უფლებათა საერთაშორისო ნორმების დარღვევა დაფასებენ. ეს პროცესი მიმდინარე სხვა პროცესებთან ერთად, განსაკუთრებით კი მშობლიურ ენაზე განათლების უფლების შეზღუდვასთან ერთად, წარმოადგენს რუსიფიკაციის ნათელ მაგალითს, რამდენადაც მიზნად ისახავს დემოგრაფიული მდგომარეობის ხელოვნურად შეცვლას ოკუპირებულ ტერიტორიაზე. ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ამ პროცესებთან დაკავშირებით საქმის კურსი ჩააყენოს და ინფორმაცია მიეწოდოს საერთაშორისო საზოგადოებას. აფხაზეთში, რომ აფხაზების რაოდენობას ქართველების ხელოვნურად შევიწროების ხარჯზე ზრდიან, ამას კონფლიქტოლოგებიც ადასტურებენ. პუტინის მიერ ცოტა ხნის წინ საქართველოს დამახინჯებულ ისტორიასთან ერთად გოჩა გვარამია მიიჩნევს, რომ ის ფაქტიც კრემლის ნარატივია, თითქოს ხალხი იმ გვარებს იბრუნებს, რომელიც მათი არც არასდროს ყოფილა. ცდილობენ, რომ აი ეს ქართველებიც კი შემდგომ წარმოაჩინონ ისე, რომ აქ აფხაზები იყვნენ თავის დროზე, გვარები ქართულად გადააკეთებიეს და შემდგომ ესენი ეხლა ამ პროექტით უბრუნდებიან თავიანთ ისტორიულ გვარებს, რაც რა თქმა უნდა აბსურდია. ეს ისტორიის გაყალბება მიმდინარეობს. აქ არის ერთი ნიუანსი, რომ გვარი კი გადაიკეთეს აფხაზურად სიტყვაზე, მაგრამ ეროვნებას ხოლმე შეუცვლიან. ენგურის ხიდი კი ისევ ჩაკეტილია. ბოლო რამდენიმე კვირაა გადაადგილება მაქსიმალურადაა შეზღუდული. როდის მოხსნის დე-ფაქტო ხელისუფლება შეზღუდვას, ამ ეტაპზე უცნობია.